თუ შეიძლება თქვენი სახელი და გვარი მითხარი? ჯაბა ვაშაძე. მეწია. წარმატებებს ვთქვი. ნახვამდის. ვცდილობ რომ შევიგრძნო მუსიკის შინაგანი სამყარო. ამიტომ სცენაზე გასვლის წინ ყოველთვის მჭირდება განსაკუთრებული მომზადება. მე უნდა განმარტოვდე და დაუკავშირდე იმ კომპოზიტორს, რომლის არიასაც ვასრულებ. ამ შემთხვევაში მოცარტს. დღეს მე მოცარტი დამეხმარება. გამარჯობა, ჩემო კარგო. გამარჯობათ. წარმოგვიდგინე შენი თავი. ჯაბავაშაძე 15 წლის. რასაკეთებ ჯაბავაშაძე 15 წლისავ? რას მღერი ჯაბავაშაძე 15 წლისავ? არიას. არიას. არიას? ჯადოსნური ფლეიტა. ჯადოსნური ფლეიტა? შანსი არ არსებობს. მიდი გენაცვალე. დაიწყო. ხარგენიო, ეს რა ნაკაჩო